განადგურებული მოსავალი და დაზიანებული ინფრასტრუქტურა საგარეჯოში სეტყვის შედეგად მიყენებულ ზარალს ითვლიან. Საგარეჯოს გარდა სტიქია მუნიციპალიტეტში შემავალი 5 სოფელი დააზარალა. მთლიანად განადგურებულია ვენახი, ხეხილი და ბოსტანი. საგარეჯოს მუნიციპალიტეტის სოფლებში მოსახლეობა ხელისუფლების დახმარების მოლოდინშია. Ასეთ სურათს საგარეჯოსა და მის მიმდებარე სოფლებში თითქმის ყველგან ნახავთ. გუშინდელმა სეტყვამ ჯუმბერ კუჭუაშვილის 8-სულიანი ოჯახი მოსავლის გარეშე დატოვა. სტიქია, ვენახი, ბოსტანი და ხეხილი მთლიანად გაუნადგურა. Айда дазен, ай хевай, вай, сукола педазене були, ай хевани, агайк, моб, сотай котубери, рагаца ната соба конда, агайк сага, я ба рагар дагузен, рага. Амда нагара пергамогуе, чон мосавали. Сетყვამ სოციალურად დაუცველი რობინზონ კუჭუაშვილის საცხოვრებელი სახლიც დააზიანა. 82 წლის მოხუცს ასეთი სიტყვა არასდროს უნახავს. მოსავლის და სახურავის გარეშე დარჩენილი ოჯახი ხელისუფლების დახმარების იმედია. 23 წლის სამხედროა სექტემბერში. Если вчера мне армахнулся, рука моделируется, что копили козы, если генерал Гуребинус восставал. Патардзеули хашми Георгиц минда, цкаруста вида ниноц минда. Если соплеби а ромлебит сетком ганса кутребит да азарала. Сагреджос муниципалитети сагребулос тамждомарис ганса дебит ადგილობრივი ხელისუფლება ინფორმაციას ფლობს და ზარალის დადგენაზე მუშაობს. Мუშაობს ჯგუფები, სპეციალური ჯგუფები, რომელიც ამას დათვლია და შემდგომში დადგინდება ზარალი და იმის მიხედვით იქნება შესაბამისი ქმედებები განხორციელებული. 45 წუთიანმა სეტყვამ საგარეჯოს დაახლოებით რამდენიმე მილიონი ლარის ზარალი მიაყენა. Უშინდელი სეტყვის კვალი განსაკუთრებით ვენახებს ეტყობა. საგარეჯოელების შემოსავლის ერთ-ერთი ძირითადი წყარო თითქმის მთლიანად განადგურდა.